საბჭოთა კავშირში ცხოვრების პერიოდში მახსოვს როგორ ვიდექით, ვაპროტესტებიდით რას, რომ გვინდოდა თავისუფლება, დემოკრატია, ხო, წინსვლა, ალბათ ევროპასთან ინტეგრაციაზე მაშინ ესე ღიად არ იყო საუბარი, მაგრამ ევროპასთანაც გვინდოდა რომ ერთად ყოფილიყავით. და ვერ წარმოვიდგენდი, რომ ამდენი ხნის შემდეგ დამოუკიდებელ საქართველოში უკვე მომიწევდა ხელახლა ამ დიდ ფასეულობებისთვის ბრძოლა და მსვლელობებში და მიტინგებში მონაწილეობის მიღება და ისტორიკოსებზე უკეთესად არავინ არ იცის თუ რა შეიძლება მოიტანოს აი ესეთმა გაჯიუტებამ მთავრობებისა, ხელისუფლებებისა, იმიტომ რომ პირიქით, ნაცვლად იმისა, რომ ისინი იყვნენ მოსურნენი ხალხის ნება განახორციელონ და ხელი შეუწყონ ევროინტეგრაციას, არ შეიძლება რომ წავიდნენ წინააღმდეგი, იმიტომ რომ ხალხის ძალა არის ისეთი ძლიერი ძალა, რომელიც ნებისმიერ ძალაუფლებას მაინც დაამარცხებს თუ ის სწორად არ იქცევა.